ბიომრავალფეროვნების ხელშეწყობა ცემენტის მომპოვებელ კარიერებზე. ამ მიზნით კონკურსი ერთდროულად მსოფლიოს 17 ქვეყანაში ტარდება, მათ შორის პირველად საქართველოში. მონაწილეობის მიღება მხოლოდ სტუდენტებს შეუძლიათ. პროექტის წარდგენის ბოლო ვადა 2012 წლის 17 თებერვალია. მარტში კი უკვე კონკურსის გამარჯვებულები დასახელდებიან. საპრიზო თანხა 30,000 ევრომდეა. ხოლო 2008 წლიდან ჩვენ ასევე რაც შეიძლება ბევრი იდეისა და პროექტის გენერირება. ჩვენ ამ კონკურსს ვაცხადებთ იმისათვის, რომ მივიღოთ რაც შეიძლება მეტი საინტერესო იდეა, საინტერესო პროექტი, თუ როგორ შეიძლება მოხდეს ბიომრავალფეროვნების ხელშეწყობა და განვითარება აღნიშნულ კარიერებზე. ეს არის ძირითადი არსი ამ კონკურსის. მნიშვნელოვანია, რომ გარემოსდაცვითი პრობლემებით კი არ შევაჩეროთ, ასე ვთქვათ, ქვეყნის განვითარება და ეკონომიკური ზრდა, არამედ რაც შეიძლება ბევრი მასტიმულირებელი ფაქტორი შევქმნათ, მოვიფიქროთ სხვადასხვა, გამოვიდეთ სხვადასხვა ინიციატივებით იმისათვის, რომ რაც შეიძლება შევარბილოთ ეკონომიკის მოქმედება გარემოზე, რაც შეიძლება ნაკლები ზეგავლენა მოახდინოს ჩვენს უსაფრთხო გარემოზე, ეკონომიკის განვითარება და ინფრასტრუქტურის განვითარება.